საზეიმო ღონისძიების ამსახველი ვიდეო მასალა აჭარის ტელევიზიის ვებგვერდზე ჯერ დაიდო, შემდეგ კი აღარ იძებნებოდა. მასალის ვებგვერდიდან წაშლას ადასტურებს ტელევიზიის დირექტორი სოსო სტურუა. მიზეზად სტურუა მოქალაქეების ზარებს ასახელებს. მისი განმარტებით საზოგადოების ნაწილმა ტელევიზიას ურჩია, რომ საკონცერტო ვიდეო მასალას ნეგატიური შეფასება მოჰყვებოდა. ამიტომაც ტელევიზიის ოფიციალური ვებგვერდიდან მასალა წაშალეს, თუმცა რამდენიმე საათის შემდეგ ქმედების გამო ტელევიზია გააკრიტიკეს, რის შემდეგაც ღონისძიების ამსახველი ვიდეო მასალა ვებგვერდზე უკვე გამოჩნდა. და თბილისში ცხოვრები ბათუმელების ნაწილმა და ამიხსნეს, რომ აჭარაში გამართული აქტივობა და მით უმეტეს აჭარის ტელევიზიის მიერ გაშუქებული აღიქმებოდა მათ პოზიციად. და იმ ფონზე, როცა უბედური შემთხვევის ირგვლივ ხდება მოსახლეობის კონსულტაცია, თბილისში ცხოვრები ბათუმელები აღმოჩნდნენ უხერხულ სიტუაციაში. გავითვალისწინე საზოგადოების ამ ნაწილის მოსაზრება, თუმცა შემდეგ, როგორც აღმოჩნდა, საზოგადოების უფრო დიდი ნაწილი, ბათუმელები, ვერ მიიღეს ეს კარგად და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება იმ ცუთას, რომ აღვედგინა ეს სიუჟეტი.